Pana karate bulim tabani zina İde bacet kartal metolet ელეხიც რომელიც აი ახლა არის აი აქ და ყოველთვის გამოპროტესტებს გავს კმენდებს ანუ როდესაც ქვეყნის 20% არის ოკუპირებული ასეთი რაღაცები ქვეყანაში არ უნდა ხდებოდეს და მე პირადად თამარ ქუთათელაძე დღესვე უყიდი აი მოღალატებს ვინც შიგნით ზიან ხო არჩილ ჭყოიძეს ირაკლიფიანს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ one way ticket to moscow წავიდნენ და აღარ ჩამოვიდნენ. რა თქმა უნდა, ისინი კრემლის მიერ ფინანსდებიან და ეს ხდება დღეს საქართველოში.